სამი დეკემბერი მთელი მსოფლიოს მასშტაბით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების, ხოლო 10 დეკემბერი ზოგადად ადამიანის უფლებების დაცვის საერთაშორისო დღეა. შესაბამისად, დეკემბრის თვე სრულად ეთმობა ყველა მნიშვნელოვან პრობლემაზე საუბარს, რა უშლის ხელს ღირსეულ და თანასწორ ცხოვრებას. ამის შესახებ დღევანდელ ვიდეობლოგში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, მათი ოჯახის წევრები, თემაზე მომუშავე ორგანიზაციის წარმომადგენლები და აქტივისტები თავად ისაუბრებენ. პირველი ნაწილი გარემოს ხელმისაწვდომობასა და განათლების უფლების განხორციელების სირთულეებს ეთმობა. გამომდინარე იქიდან, რომ წელს ჰქონდა თვითმმართველობის არჩევნები, ჩვენ წინა წელს მივწერეთ წერილი კეთილმოწყობის სამსახურის ხელმძღვანელს, რომ 2021 წლის ბიუჯეტში გაეთვალისწინებია ის, რომ ადაპტირება მოეხდინა იმ შენობების, რომელსაც გადასცემდა შემდგომ ცესკოს. ეს შენობები თან ამავდროულად გარდა არჩევნებისა, სხვა პერიოდში, ბაღია თუ სკოლა თუ ასე შემდეგ, სხვა პერიოდში ისედაც დატვირთულია და ისედაც საჯაროა, საზოგადოება იყენებს ამ შენობებს, ამიტომ აუცილებელიცაა, რომ მათი ადაპტირება, როგორც კანონმა უკვე განგვისაზღადა მისაწვდომის ეროვნულმა სტანდარტმა, ეტაპობრივად დაიგეგმოს და განხორციელდეს. და მისაწვდომობაში, რა თქმა უნდა, ბევრჯერ გაგვიმეორებია ის, რომ არ იგულისხმება მხოლოდ ეტლით მოსარგებლისთვის მისაწვდომი გარემო, იმიტომ რომ ერთია პანდუს გააკეთებენ თუ არა და მეორეა პანდუს მიღმა რა ხდება. ჩვენ ცდილობა გვქონდა, რომ გამოკითხვა ჩაგვეტარებინა, თუ რა დონის ან რა ხარისხით მიეწოდებოდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს განათლება პანდემიის პერიოდში. სამწუხაროდ, ზოგს ინტერნეტი არ ჰქონდა, ანუ ონლაინ გამოკითხვა იყო, ზოგს კომპიუტერი ან პლანშეტი და ასე შემდეგ, და ბევრმა ვერ მოახერხა კითხვის შევსება. ფაქტობრივად ძირითადი ნაწილი წამოვიდა ბათუმზე. ჩვენ ოფიციალურად მივწერეთ აჭარის განათლების სამინისტროს, თუ რამდენი მოსწავლე იყო ჩარიცხული წინა წელს და 2020 წლის სასწავლო წელს, და აქედან რამდენი მოსწავლე ღებულობდა დისტანციურად განათლებას. 2020-21 სასწავლო წლისთვის 324 მოსწავლეა ჩარიცხული სკოლებში აჭარის მასშტაბით და აქედან ფაქტობრივად 20 მოსწავლე ვერ ღებულობს დისტანციურ განათლებას. და ეს 20 ფაქტობრივად თითქმის ბათუმზე მოდის 20-ვე. ეს სტატისტიკა არ გონია, რომ იყოს სწორი, იმიტომ რომ იქ უფრო მეტი პრობლემაა ინტერნეტისაც, კომპიუტერებისაც, გაჯეტების და ასე შემდეგ, ვიდრე ბათუმში. და ბათუმში თუ ეს ცუდი მდგომარეობა გვაქვს, ეს მიუთითებს იმაზე, რომ ხარისხიან განათლებაზე საუბარი უკვე ზედმეტია. შესაბამისი სერვისების, პროგრამების თუ პროექტების განხორციელებისთვის, როგორც ცენტრალურ, ასევე რეგიონულ დონეზე, მნიშვნელოვანია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ღირსეული მონაწილეობის უზრუნველყოფა. მონაწილეობა თავის მხრივ ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ინიციატივების მხარდაჭერასა და გათვალისწინებას გულისხმობს. ბიუჯეტის პროექტი, როდესაც უკვე საბოლოოდ მომზადდება, შემდგომ ვიხილავთ ამ პროექტს ორგანიზაციაში შიშუმ პირთა თემის წარმომადგენლებთან, მშობლებთან, და ვეკითხები თუ რა სულთ, რა პრობლემებს ხედავენ, და შემდგომ უკვე ვამუშავებთ მათი მხრიდან წამოსულ, ასე ვთქვათ, მოსაზრებებს, ინიციატივებს, სურვილებს, და უკვე მერიად მოგზავნით, თუ რომელი პროგრამაში როგორ მოხდეს ამის გათვალისწინება. წელს ნოემბრის შუა რიცხვებში მომზადდა უკვე მუნიციპალური ბიუჯეტი 2022 წლის, მაგრამ ის შესასწრაფად მოხდა დამტკიცება, რომ სავარაუდოდ დაკითხვასაც შეიძლება ვერ მოასებდნენ მერიის შესაბამისი სამსახურები. იყო აგრეთვე პერსონალური ასისტენტის პროგრამაზე საუბარი, რომელზეც წლების წინ დავიწყეთ მუშაობა, და მერიასთან როგორც იქნა შანშან მივახციეთ შეთანხმებას, რომ შანშან ჩაიდო 2021 წლის ბიუჯეტში ამის თანხა, რომ მომზადებულიყვნენ პერსონალური ასისტენტები, და პერსონალური ასისტენტის სერვისი ძალიან მნიშვნელოვანია შიშუმპირთა დამოუკიდებელი ცხოვრების ხარისხის გაზრდის კუთხით, იმიტომ რომ ეს არის პიროვნება, რომელიც კონკრეტულ შიშუმპირს ეხმარება ყოველდღიურ ცხოვრებაში შესაძლებელი ნებისმიერი აქტივობის დროს. მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ ეს არ არის მომვლელი. და ხშირად ერევათ ხოლმე, რომ მომვლელი და პერსონალური ასისტენტი გონიათ ერთი და იგივე. პერსონალური ასისტენტი მოქმედებს მხოლოდ შიშუმპირის მითითებების და ინიციატივების შესაბამისად, ანუ დამოუკიდებლად ვერ იმოქმედებს
პერსონალური ასისტენტი თავისი შეხედულების მიხედვით, ანუ შუშმომპირმა უნდა გადაწყვიტოს რა უნდა, როდის უნდა და სად უნდა. და იმის მიხედვით უკვე ერთობლივად ახორციელებენ ამ აქტივობას და ეხმარება უბრალოდ ასისტენტი ამ ქმედების განხორციელებაში და მომულელი სულ სხვა რაღაცა, მომულელი ზოგჯერ თავის ინიციატივითაც მოქმედებს. და მომულელი ძირითადად ისეთი პიროვნებაა, ვინც უნგრის ისეთ პიროვნებას, რომელსაც არ შეუძლია აქტივობებში თანამონაწილეობა. და მისი ნების გამოთქმა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვიცოდეთ, რომ მოსახლეობაში გაუკვევლობა არ იყოს, ვის შეიძლება ჰქონდეს ეს სერვისი. მათი გამოცდილება სხვადასხვაგვარია, თუმცა არსებობს ერთი იდენტური რამ, რაც ამ გამოცდილებებს აერთიანებს. ეს არის უწყვეტი ბრძოლა საკუთარი შვილებისთვის, თანასწორი, უსაფრთხო, ღირსეული გარემოს ორგანიზებისთვის. რა თქმა უნდა, ვიდეო ბლოგის ამ ნაწილში საუბარია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა მშობლობაზე საქართველოში. ზოგადად მე ვფიქრობ, რომ აუტიზმის მქონე ბავშვების მშობლებს, ისევე როგორც აუტიზმის მქონე სპექტრის ადამიანებს, აუტიზმური ასაკობრივი სპექტრის ადამიანებს, ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე უწევთ ყოფნა საქართველოში. როგორც საგანმანათლებლო სფეროში, ისევე დასაქმების სფეროში და ნებისმიერ სფეროში. იმიტომ რომ უწევთ ძალიან ბევრ სტერეოტიპთან, ძალიან ბევრ სტიგმასთან და ბევრ, ესე ვთქვათ, ქარის წისქვილებთან ბრძოლა. მე როგორც მშობელს პირადად მომიწია რამოდენიმე 12 წლის წინ ჩართვა ამ პროცესში, ეგრევე როგორც გავიგე დიაგნოზი და მაშინ მოგეხსენება ძალიან მწირი იყო სერვისები და ფაქტიურად არ არსებობდა და ძალიან თვითონ ეს დიაგნოზი აუტიზმი როგორც ასეთი არ ვიცოდი რა იყო და ინტერნეტ წვდომაც არ მქონდა და მომიწია ანუ ბიბლიოთეკებში, ნაცნობებში, ახლობლებში წიგნების თხოვება და სრულად გამეცნო ეს ინფორმაცია, ჯერ მორალურად ვიყავი განადგურებული. თუმცა მე ეს ტრავმის გადამუშავების ეტაპები მშვიდად გავიარე ყველა და მიმღებლობა საკმაოდ სწრაფად მოვიდა ჩემთან. სერვისებს რაც შეეხება, 18 წლამდე, რა ვიღოთ 18 წლამდე სერვისები არის ძალიან მწირი და ანუ სულ ახლახანს მოიმატა საათები აუტიზმის პროგრამის უშუალოდ გაიზარდა 20 საათი, თუმცა ესეც ძალიან ცოტა არის. და რაც შეეხება 18 პლუს, ანუ მოზარდების რეაბილიტაციას, აუტიზმის პროგრამა არ არსებობს. და ეს ბავშვები ფაქტიურად რჩებიან სეგრეგაციის მსხვერპლები. იმიტომ რომ უმეტესობა მათ შორის არ გააგრძელებს სკოლის შემდგომ უმაღლესში სწავლას ან რაღაც პროფესიულ სასწავლებელში სწავლა ზუსტად იმიტომ რომ არ ქონდა თავის დროზე ხელშეწყობა, არ ყავდა პირადი ასისტენტი, არ ყავდა ფსიქოლოგი, არ არსებობდა სერვისები, რომელშიც ვერ მომშობელმა არც იცის ამ არსებობის სერვისების არსებობის შესახებ და ზუსტად მაგიტო ვარ ჩვენ რომ რაც შეიძლება მეტი მშობელს მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ თუ რა სერვისი შესაძლოა მიიღოს მისმა შვილმა მაქსიმალურად რაც შეიძლება გამოვიყენოთ. მოწყურებული ადამიანები, ადამიანივით ვეძებდი რომ აი სად მომეპოვა ინფორმაცია, რა გზები შეიძლება გამოვიყენო, ანუ რა რისი უფლება მე მაქვს საერთოდ, რისი მოთხოვნის უფლება მაქვს. იმიტომ რომ როგორც ჩვეულებრივი მოქალაქე, როცა მივდიოდი ბაღში და საკუთარ უფლებებზე ვსაუბრობდი, იმ უფლებებზე, რომელიც ვიცოდი ინტერნეტიდან. ანუ ჩემ თავს არ აღიქვამდნენ როგორც ადამიანს და ნუ მეუბნებოდნენ, თქვენ ეს არ იცით, ეს ესე უნდა იყოს, ესე უნდა იყოს. სანამ მოვაწყობდით ჩემ შულ სკოლაში, ამასობაში ჩამოვაყალიბეთ, ასე ჩვენი მოთხოვნით, მეცამეტე სკოლაში გაიხსნა ინტეგრირებული კლასი. ეს არის კლასი, სადაც არიან ბავშვები, 8 ბავშვი არის, თითოეულს ყავს ცალკე ფსიქოლოგი. ანუ ჩემ შულს ჭირდებოდა პირადი ასისტენტიც, რომელიც მე მოვითხოვე და ძალიან დისირთულეებს შევეჩეხე, როცა ელემენტარული, როცა მაგალითად ბავშვს დაუსვლდებოდა ტანსაცმელი, მაგალითად თუ წლის დაბანის დროს დაისვლებდა. ზამთრის პერიოდებში მოგახსენებთ, რომ ცოტა რთულია ბავშვი გაკვეთილზე იყოს, თამშობელი მუშაობდეს. და როცა 1 საათს არ არის გასული ბავშვი, როცა ყავს მიყვანილი სკოლაში, გირეკავენ რომ მოდით და გამოიცვალეთ ან წაიყვანეთ. ძალიან ძნელია, როცა მშობელს არ ყავს დამხმარე, ანუ ასისტენტი მაგალითად, ანუ არ აქვს იმის შესაძლებლობა რომ ყავდეს დამხმარე, ფიზიკურად არ ყავს, შეიძლება ფინანსურადაც არ ყავდეს. როცა პატარა იყო და მაგალითად მე არ მყავდა მანქანა,
მოგზაურობდი ჩვეულებრივი საზოგადოებრივი ტრანსპორტით და რა თქმა უნდა ჩემი შვილი თუ გაბრაზდებოდა ამაზე და ქონდა რაღაცა მაგალითად ყვილი და სხვა მგზავრები მაგალითად წუხდებოდნენ ამით და ნუ რა თქმა უნდა კომენტარები ისმოდა ძალიან უსიამოვნო რომელიც მე მანადგურებდა როგორც მშობელს მაგალითად რო წამოგიძახებენ ზურგში თუ არ შეგიძლია ამ ბავშვის გაჩერებაოს წადიდე სახლში დააჯინეო. რატომ უნდა დავაჯინო საკუთარი შვილი სახლში? რატომ? მხოლოდ იმიტომ რომ დისკომფორტს უქმნე ვიღაცას? არა, მე ამას არასდროს არ გავაკეთებ. ჩემი შვილი სადაც თვითონ იქნება კომფორტულად ყველგან ყოველთვის წავა, გავა და იქნება იქ სადაც მას გაუხარდება. არა იმიტომ რომ ვიღაცას უქნის დისკომფორტი, არა იმიტომ რომ თვითონ იყოს კომფორტულად. ღირსეული ცხოვრების მშვენებლობის გზაზე მნიშვნელოვანი ასპექტია თუ რა ხდება ქალაქში და სოფლად რეალურ გარემოში. რამდენად შეძლებს სხვადასხვა მდგომარეობისა თუ საჭიროების პირი დანიშნულების ადგილამდე გადაადგილებას დაბრკოლებების გარეშე. ძოვანდელი სიტუაცია რაც არის ქალაქში, ანუ როგორ გითხრათ, არ არის გათვალისწინებული შეშმოპირების საჭიროებები. ანუ კეთება ვიზუალისტვის, კეთება გადასასვლელები მაგალითად, კეთება ტროტუარები, მაგრამ ეს უფრო ვიზუალი და ლამაზია, შესაძლოა ლამაზია. მე და ჩემი თანამშრომელი ვიყავით გასული მონიტორინგზე, პირადად მევიჯექი ეთლში და ვცდილობდი ეთლით გადაადგილებას, მექანიკურ ეთლზეა საუბარი. ჩემ გვერდს იყო ჩემი თანამშრომელი, რომელიც ელექტროდით გადაადგილებოდა. ელექტროდს რაც შეეხება, არ უჭირდა ასე რომ ვთქვა, იმდენად არ უჭირდა, ყოველ როგორ არ უჭირდა ხო, მაგრამ იმდენად არ უჭირდა. არის მექანიკურ ეთლს რაც შეეხება, რითაც მე მოძრაობდი, ძალიან გამეჭირდა გადაადგილება. ფაქტიურად ის მერის თანამშრომელი რომელიც ჩვენ გვახდა მონიტორინგზე ფაქტიურად ის მეხმარებოდა ერთი პიროვნება მეხმარებოდა უკნიდან იდგა ასე რომ ვთქვა ეთლზე და მეხმარებოდა გადასვლაში მაგრამ იყო სიტუაციები ის გამოც ეთლიდან გადმოსვლაც მომიწია ფიზიკურად გადაადგილება შეუძლებელი იქნებოდა დღევანდელ სიტუაციაში გვაქვს 2020 წელს მიღებული მისასწავლებლის ეროვნული სტანდარტი რომელიც 2020-დან უკვე ძალაში შევიდა სადაც დეტალურად არის გათვლილი როგორ უნდა იყოს საპარკინგო სივრცე როგორ უნდა იყოს ადაპტირებული შენობა როგორ უნდა იყოს ლიფტი აი ყველაფერი დეტალებშია მილიმეტრებშია ყველაფერი გათვლილი მაგრამ სამწუხაროდ ამ სტანდარტით დღესდღეობით არავინ არ სარგებლობს. პრობლემა რაში მდგომარეობს? ანუ თუ არის წვიმა, მაგალითად ევაკუატორი ფიზიკურად ვერ ახერხებს გამოსვლას, რადგან არის საშიშროებაო, რომ მანქანა შეიძლება ამო გადაცულოს და დააზიანოს სხვა ავტომობილი და მეორე მომენტია, მუნიციპალი ინსპექტორი სამსახური მუშაობს, ანუ დილის 9 საათიდან საღამოს 6 საათამდე, ნუ ფაქტიურად ღამე რომ მოვიდე მე საპარკინგო ადგილის დასაკავებლად, ჩემი ავტომობილი თუ იყო თქვა დედლით მოსარგებლე, ფიზიკურად ანუ წვიმა იყოს თუ ნუ საღამოა თქვა, საღამო პერიოდი თქვა 9 საათია საღამოს. ფაქტიურად ვერ დამეხმარება სამსახური, რომელიც მე უნდა მეხმარებოდეს ეს სიდარიგით. ჯარიმაც არის ზოგადად ბათუმის მუნიციპალიტეტში შეუძლია დააჯარიმოს, ანუ ინსპექტორების სამსახური შეუძლია დააჯარიმოს ნუ 50 ლარით, შემდეგ ევაკუატორის გადაყვანა როდესაც ხდება უკვე მთლიანობაში გამოდის უკვე მანქანის გამოყვანა და იმჯარიმეთ დაახლოებით 100 ლარი, მაგრამ სამწუხაროდ ერთი მომენტი არის რომ ეს არ შეუძლია საპატრულოს გააკეთოს. ანუ ცენტრალურად არ არის, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მუნიციპალიტეტის პრეროგატივა. მხოლოდ და მხოლოდ საპატრულოს როდესაც გამოიძახებ და ეუბნები რომ მაგალითად არაუფლებამოსილ პირს უყენა შეშონპირთა პარკინგზე, მაქსიმუმ აჯარიმებს 100 ლარით. ესეც პრობლემაა. სამწუხაროდ სიტუაცია ისეთია რომ მაგალითად აჭარაში, მაგალითად ხულოში, შუახევსა და ქედაში არ არსებობს ადაპტირებული ტრანსპორტი. ფაქტიურად იქიდან წამოსულ ადამიანებს ვერც მოდის. ფაქტიურად ვერ ჩამოდის. ზოგადად არც ერთ პროექტში, რომელიც ხდება, როდესაც მერია გადაწყვეტს, სრულად არ არის გათვალისწინებული არასდროს უსინათლო და საჭიროებები. ანუ არსებობს ბილიკები, რომელსაც ვეძახით უსინათლო ბილიკები, მაგრამ ყოველთვის ეს ბილიკები კეთება ვიზუალისტვის. ზოგი არის, როდესაც ბილიკი მიდის, ანუ არის ჭები გაკეთებული, ანუ შუა ბილიკზე არის ჭა, ან არის ხე აღმოცენებული, ან არის განათების ბოძი, ანუ არანაირ სიტუაციაში არ ხდება გათვალისწინება. სახელმწიფო თუ საკანონმდებლო დონეზე არსებულ ხარვეზებსა და პრობლემებს ხშირად უკავშირებენ იმ ფაქტს, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა შეფასება ისევ ემყარება სამედიცინო მოდელს, ნაცვლად სოციალურისა. თუ რა პრინციპული სხვაობაა დასახელებულ მოდელებს შორის, ამის შესახებ სწორედ ახლა შეიტყობთ. ჩვენთანაც და პოსტსაბჭოთა სივრცეში მრავალ გავრცელებულია სამედიცინო მოდელი, რომელიც პრობლემას ხედავს ადამიანში და არა გარემოში, რომელიც მის ირგვლივ არის და მისთვის მუდმივი პაციენტია, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი და არა აქვს სხვა სოციალური საჭიროებები და ვერ ხედავს სახელმწიფო შეშმოპირის სხვა გამოწვევებს, საჭიროებებს, ასე ვთქვათ. რაც შეეხება სოციალურ მოდელს, ეს არის ინდივიდუალური მიდგომა ყველა ადამიანის მიმართ.
იმ საჭიროებების და სერვისების დაკმაყოფილებებით, რომელიც მას პერსონალურად გააჩნია. გადამზადდა უამრავი ექიმი, რომელიც შემდგომში მიანიჭებენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს სტატუსს. Და სამწუხარო არის ფაქტი ის, რომ ის ექიმები, რომლებიც გადამზადდნენ, ზოგიერთი მათგანი დღემდე გასცემს ინვალიდობის ცნობას. ანუ ეს რას ნიშნავს? იმას ნიშნავს, რომ ჯერ კიდევ ვერ გამოვედით ძველი ვითარების გავლენიდან და ჩვენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს აღვიქვამთ ინვალიდებად, რომელიც სიტყვათ, რომელსაც ნიშნავს უსარგებლოს გამოსადეგერთა, მე მგონი ძალიან ცუდია, როცა ადამიანის მიმართ გვაქვს ესეთი დამოკიდებულება. რაც შეეხება შეზღუდული შესაძლებლობის ქალებს, იმ თემას, რომელიც ჩემთვის ძალიან ახლოა, იმიტომ რომ მე ვარ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალი. აქ ორმაგი მოწყვლადი ჯგუფია, ანუ როგორც ქალი, როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. რო დავიწყოთ იქიდან, რომ ეს ქართულებში არ დავშვათ სტერეოტიპი, რომ ყველა ქალი არის დედა, ოჯახის ბურჯი, ესე ვთქვათ, ხო? არ არსებობს დავშვათ სახელმწიფოსგან ის მექანიზმი, რომ დავშვათ რაღაც დამხმარე ყავდეს შეშემო დედას, იმიტომ რომ მას ბევრად მეტი რაღაც რესურსი ჭირდება, ხო? ანუ ჭირდება აუცილებლად დამხმარე, რომ შვილი აღზარდოს და ასე შემდეგ. არ აქვთ ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, საერთოდ არ აქვს. საქართველოში არ არის ბათუმზე და აჭარაზე არ მაქვს საუბარი. ეს გამოდის, რომ ადამიანები თავის ჯანმრთელობას აგდებენ საფრთხეში, იმიტომ რომ ყველა მიცვით, ქალისთვის რა მნიშვნელოვანია მისი სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობის წყობში მოყვანა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ავლენს მთლიან ორგანიზმზე ზეგავლენას და თუნდაც სკრინინგ პროგრამები, რომელიც არის, რომელიც კიბოსგან იცავს ელემენტარულად როგორც ქალებს, ასაკობრივად შეიძლება მეკუთვნოდეს სკრინინგ პროგრამაში მონაწილეობა და სახელმწიფო ახდენს ჩემი კიბოს პრევენციას, ესე ვთქვათ, თუმცა როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალი ვერ მივიღებ ამ სერვისს, იმიტომ რომ არ არის ადაპტირებული სივრცე იმისთვის, რომ მე ეს პროცედურები ჩავიტარო. თანასწორი საზოგადოების ჩამოყალიბებას ხელს უწყობს ინფორმაციის ფლობა და გავრცელება. ხშირად თავად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და მათი ოჯახის წევრები განიცდიან აუცილებელი ინფორმაციის სიმწირეს. 3 დეკემბერი არის შეზღუდული შესაძლებლობის პირთა საერთაშორისო დღე. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, იმიტომ რომ ამ დღეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები თავიანთ ხმას აწვდიან ხელისუფლების წარმომადგენლებს, იმ პირებს, ვინც გადაწყვეტილების მიმღებები არიან. სამწუხაროდ დღეს კიდევ გვიწევს რაღაცა საჯარო მსვლელობებით გამოსვლა და ჩვენი აზრის ამ სახით დაფიქსირება და მიწოდება. ეს არ არის რაღაცა ეგეთი სამხიარულო და რაღაცა საზეიმო დღე. თუ ჩვენ გვინდა, რომ პოზიტიური სოციალური ცვლილებები კონდეს ქვეყანაში, უნდა გვახსოვდეს, რომ ყველაზე კარგი უფლებადამცველები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების, თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არიან. გვაქვს სხვადასხვა ტიპის შეხვედრები, საინფორმაციო შეხვედრები, ასევე სემინარები შევიმუშავეთ და ფაქტიურად ყოველ კვირეულ შეხვედრებს ვაწყობთ როგორც ბათუმში, ასევე მუნიციპალიტეტებში. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან, მათი ოჯახის წევრებთან ვაცნობთ იმ უფლებებს, რაც მათ გააჩნიათ და ვცდილობთ, რომ თვითონ თემი გავააქტიუროთ და თვითონ თემა შეძლოს თავიანთი უფლებების დაცვა. აქ წარმოდგენილი არის სხვადასხვა ტიპის ბუკლეტები, სადაც აღწერილი არის კონკრეტული ქვე პროგრამები და ამ ქვე პროგრამებში ჩართვის რა გზები არსებობს და რა უნდა გაითვალისწინოს მოქალაქემ. აქ მაგალითად წარმოდგენილი არის ბროშურა, სადაც აღწერილი არის ბავშვთა ადრეული განვითარების ქვე პროგრამა. მეორე ბუკლეტი, მაგალითად ბროშურა, საუბარი არის სავარძელეთრით უზრუნველყოფის ქვე პროგრამაზე და ანუ თითქმის კი არა და ყველა ქვე პროგრამის შესახებ გვაქვს ინფორმაცია წარმოდგენილი, მსგავსი სახით დამუშავებული და ჩვენთან ოფისშიც როგორც მოსვლით, ასევე სატელეფონო კომუნიკაციის საშუალებითაც ჩვენი ასე თანამშრომლები კვალიფიციურ კონსულტაციას გაუწევენ და დაეხმარებიან ამ სერვისების მიღებაში. და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ღირსეულ თანასწორთა დამოუკიდებელ ცხოვრებას
მრავალი კომპონენტი განაპირობებს. ყველა დასახელებული მიზეზი ბევრ სხვასთან ერთად ხელს უშლის სრულფასოვანი პირობების შექმნას. ბრძოლა ამ ყველაფრის მისაღწევად ყოველდღიურად გრძელდება და მნიშვნელოვანია მიზნების მიღწევის გზაზე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არ იყვნენ მარტო. ისინი მუდმივად გრძნობდნენ სახელმწიფოსა თუ საზოგადოების მხარდაჭერას.